მინისტრი. ხელი დაარტყეს თქვენ ამბობთ? არა, დარწმუნდით ქალბატონო. თქვენ ამბობთ ხელი დაარტყეს. ქალბატონი ამბობს რომ აი ახლა ამბობს მე ხომ დაწყდით. ძალიან გთხოვთ, პროვოკაციებს თავი დაანებეთ. დაანებეთ, არ უთქვამს ქალბატონს რომ ხელი დაარტყეს. ხელი მომკიდესო. ხელი მომკიდესო. აი თქმას არ ქვია ასე რომ დაგიჭიკიანებს, აბა რას ქვია ამას? რა ქვია? დაგიჭიკიანებთ ქალბატონო? აი ასე მომკიდა ხელი და ასე გამაგდო რა. უკანა ბიჭი რო არ ყოფილიყო ალბათ წავიქცეოდი. რა რისი არის ეს გარტყმა? გარტყმა არ არის ეს გარტყმა? არ. ძალიან გთხოვთ, დაწყდით. ბატონო ბიჭი ჩვენი როგორ იცხოვრებთ? როგორ გინდათ? ადამიანურად რო ვიცხოვრებთ 20 წელია ძაღლად ვარ გადაქცეული. თქვენ ხო დაგვპირდით, ფაშისტს კიდე არ გაუკეთებია რაც თქვენ გაგეკეთათ, თქვენ ვინ ბრძანდებით ახლა გამაგებიეთ. ქალბატონო, რა რატო არ ჯერ იმედი მოგვცეს ერთი კვირა. ერთი იმედი მოგვცეს ქალბატონო, ერთი თქვენ ხო მოგვეცით ერთი იმედი? ერთი კვირა თქვენ მოგეცით იმედი, რომ შეხვდება თქვენ შესატყვისი უწყების აქ არავინ არ შეხვდა, არავინ არ შეხვდა. აქ იყო არჩილი როცა არ იყო, მაშინ არ თვითონ არჩილი არ ხვდება. ქალბატონო, დღეს მომისმინეთ? დღეს დაკვეთით დამატებით რაც თქვენ შემოიტანეთ, რომ თქვენ გინდათ სახელმწიფო გარანტია იმისა, რომ ოდესღაც მიიღებთ ბინას. აბა როდის წელსვე? წელსვე? აბა როდის? აბა როდის? ქალბატონო, მე არ გეუბნებთ, რომ ეს იქნება 4 წელიწადი. მე არ ვიცი რა დრო დაგჭირდებათ, მაგრამ ის რომ თქვენ გინდათ რომ პირველ წელსვე და დღესვე მიიღოთ ბინები. არა, დღესვე არ გითხოვიათ, და თქვენ ბატონო ბიძია, გარანტიებს ითხოვ. აი გარანტია რაც ახალი შემოიტანეთ თქვენ ეხლა რაც ახალი თქვით ტერმინი რომ თქვენ მიიღოთ გარანტია სახელმწიფოსგან როდის შეიძლება? აი მაგაზე ვიმუშავებთ დამატებით, მაგრამ ის რომ თქვენ ერთ კვირაში ბინას შეწვიდით ეს არ ყოფილა ქალბატონო. შევისწავლითო თქვენ ამბავს, ხო მერე ამდენ ხანს რა უნდა შესწავლა? ალტერნატივა ხო აქ იყო მინისტრის მოადგილე არჩილთან რატო არავინ არ გვაქცევს ყურადღებას? კარავი იყო იქ გაშლილი. დრო პლაკატები ქონდათ, აი თქვენ გაიარეთ. ერთი მაინც გაგეჩერებიათ მანქანა ეს ხალხი რატო დგას რისთვის? აგერ ილია ჭავჭავაძის ძეგლთან. რატო არ ქალბატონო? დღეს ამ წუთას რო გამოდით თქვენ? ერთი რო არ შემიჩნევ ხართ. მეორე, მე ძალიან კიდევ ერთხელ მე შემიძლია ბოდიში მოგიხადოთ წინა ხელისუფლების, უფრო წინა ხელისუფლების საერთო სიტუაციის, რაც საქართველოშია, მე შემიძლია რომ შევიდე თქვენს გაჭირვებაში და ძალიან კარგად მესმის, მაგრამ თქვენც თუ არ გაიაზრებთ და ჩვენ შესაძლებლობებს არ შეაფასებთ რეალურად, ესე არაფერი არ გამოვა, ქალბატონო. როგორ გავია?